ეს არის ციფრული დაიჯესტი. რეალური ადამიანებით, ვირტუალური და რეალური ტექნოლოგიური სიახლეები. გამარჯობა. ვირტუალური ფანჯრების სისტემა აგრძელებს განახლების პროცესს. მოდით გავიკოთ ამჯერად რა სიახლე აქვს Windows. Globalur Excel-ში გარცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კორპორაცია Microsoft-ი ამზადებს Windows-ის ახალ ვერსიას სახელით 365. შეგახსენებთ, რომ ამჟამად არსებობს ასევე Microsoft-ის Office პაკეტი 365, რომელზეც გაიცემა იჯარის ლიცენზირება. სავარაუდოდ, ახალი ოპერაციული სისტემა იქნება უფასო ვერსია შეზღუდული ფუნქციებით. სრული ფუნქციონალის შეძენა იქნება შესაძლებელი პრემიუმ სერვისების არჩევის შემთხვევაში. გარდა ამისა, გავრცელდა ხმა, რომ ამ ოპერაციულ სისტემაში იქნება iPhone-ის ცნობილი ასისტენტი Siri-ს ანალოგის სახელით Cortana, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია Windows Phone 8.1-ში. ასევე ნახსენებია ახალი Office პაკეტის შესახებაც. ის მიიღებს ინდექს 2015 და სავარაუდოდ მისი რელიზი მოხდება ამავე წლის ბოლოს. Nico, Mercedes-ი თუ BMW? რა თქმა უნდა BMW. ხო და სწორედ ეს უკანასკნელი იქნება ჩვენი შემდეგი ამბის მთავარი გმირი. ვიდრე ავტომწარმოებლების ერთი ნაწილი დაკავებულია რობოტმობილების შექმნით, რომლებიც მძღოლის გარეშე მოძრაობის უნარებს ხვეწავენ, გერმანული კონცერნი BMW ცდილობს მძღოლებს გაუადვილოს მანევრირება და მისცეს მეტი შანსი რთულ სიტუაციებში უსაფრთხო გამოსავლისთვის. ერთ-ერთი ასეთი არის პლატფორმა BMW Urban. ეს სისტემა მინიმუმამდე ამცირებს ფეხით მოსიარულეებზე და ველოსიპედებზე შეჯახების რისკს. სპეციალური სენსორი და ვიდეოკამერა ახდენს გზაზე არსებული სიტუაციის ანალიზს და წინასწარ გვაფრთხილებს ადამიანის შესაძლო გამოჩენის ან ველოსიპედის მოულოდნელი მანევრის შესახებ. ასეთი საფრთხის რეალურად არსებობის შემთხვევაში სისტემა მოგაწვდით გამაფრთხილებელ სიგნალს. თუ მძღოლი მაინც არ მიიღებს უსაფრთხოებისთვის საჭირო ზომებს, სისტემა ავტომატურად შეძლებს დამოხრუჭებას ან მინიმალური მანევრის შესრულებას. ასევე Urban Road სისტემა აკეთებს შუქნიშნების გადართვის ინტერვალის ანალიზს. გზაზე არსებული სიტუაციის ანალიზთან შეფარდებით და ის მძღოლს თავაზობს ყველაზე ოპტიმალურ მარშრუტს დანიშნულების პუნქტამდე ზედმეტი ძალისხმევის გარეშე. სასურველ ფორმაში ჩადგომის საუკეთესო ხერხი არის ვარჯიში. თუმცა ხშირად იგი იმდენად მოსაწყენია, რომ გვეზარება. არსებობს საშუალებები, რომელიც ვარჯის უფრო სახალისო პროცესად აქცევს. მოდით გავიგოთ უფრო მეტი ერთი ასეთი საინტერესო მოწყობილობის შესახებ. Cyberbike-თან ერთად ვარჯიში გახდება არა მარტო სასარგებლო, არამედ სასიამოვნო საქმეც. ეს არის ერთგვარი გასართობი ტრენაჟორი Samsung-ის ჭკვიანი ტელევიზორებისათვის. ეს მოწყობილობა არის PlayStation-ის Cyberbike-ის ანალოგი. მის გამოყენებას შეძლებს თქვენი ოჯახის ნებისმიერი წევრი. ამ ეტაპზე თქვენ smart ტელევიზორზე შეგიძლიათ დააინსტალიროთ 4 სხვადასხვა თამაში, რომელიც სპეციალურად ამ მოწყობილობისთვის არის შექმნილი. მოწყობილობა თავსებადია Samsung-ის მიერ 2012 წლიდან გამოშვებულ ტელევიზორებთან, თუმცა უფრო მეტი სიზუსტისათვის კარგი იქნება თუ კონსულტანტს მიმართავთ. საინტერესო იდეების მქონე ადამიანთათვის არსებობს პორტალი, სადაც მათი იდეების რეალობად ქცევა მარტივდება. სწორედ ასეთი სისტემით დაფინანსდა ბევრი საინტერესო იდეა, რომელზეც რამოდენიმე წუთის განმავლობაში გიამბობთ. ცნობილ crowdfunding პლატფორმაზე Kickstarter-ზე წარმატებით დასრულდა საინტერესო პროექტის Tinitel-ის დაფინანსება. Tinitel-ი არის კომპაქტური მობილური ტელეფონი, შესრულებული სამაჯე ბრასლეტის ფორმით და ის გათვლილია ბავშვებისათვის. მოწყობილობას აქვს მინიმალისტური დიზაინი. ის აღჭურვილია მიკროფონით, დინამიკით, ჩართვა-გამართვის ღილაკით, ხმის რეგულატორით და ზარის მიღება უარყოფის ღილაკებით. დისპლეი მოწყობილობას არ აქვს, მაგრამ მას აქვს GPS-ის მოდული, აქსელერომეტრი და სიმბარათის სლოტი. ზარის განსახორციელებლად უნდა დააჭიროთ ცენტრალურ ღილაკს და გამოთქვათ კონტაქტის სახელი. კონტაქტების ასარჩევად შეგიძლიათ გამოიყენოთ ხმის რეგულაციის ღილაკები. ამ შემთხვევაში მოწყობილობა დაასახელებს კონტაქტებს. მას შეუძლია მიიღოს ზარები ბავშვისაგან დამოუკიდებლადაც კი. ამისთვის მშობელი უბრალოდ დააკონფიგურირებს მოწყობილობას ავტომატური პასუხის გასაცემად. Tinitel-ი აღჭურვილია micro USB პორტით. კონტაქტების გასანახლებლად გამოიყენება ვებსაიტი ან სპეციალური აპლიკაცია, რომელიც მუშაობს Android ან iOS smartphone-ებზე. GPS მოდული კი გამოადგება მშობელს იმისათვის, რომ აკონტროლოს ბავშვის
ადგილმდებარეობა. ავტონომიური მუშაობის მაჩვენებელი შეადგენს 1 საათს ლაპარაკის რეჟიმში და 1 კვირა ლოდინის რეჟიმში. Kickstarter-ის მეშვეობით კომპანია გეგმავდა 100,000 დოლარის შეგროვებას მოწყობილობის სერიულ წარმოებაში გასაშვებად. ჯამში ამ პროექტისთვის ხალხმა კომპანიას გადასცა 130,000 დოლარი და თანხის შეგროვების ფინიშამდე ჯერ კიდევ 2 კვირა. მოწყობილობის ღირებულება სავარაუდოდ 180 დოლარს შეადგენს. Solarodways მონაწილეებმა მზის ელემენტების მქონე გზის საფარის შესაქმნელად მიმართეს crowdfunding-ის ვებსაიტს Indiegogo. პროექტის განვითარებისთვის მათ მილიონი დოლარი სჭირდებათ. იდეის აზრი მდგომარეობს იმაში, რომ ქალაქის გზები უნდა დაიფაროს სპეციალური მყარი ბლოკებით, რომლებშიც ინტეგრირებული იქნება მზის მიმღები პანელები. ისინი მზის სხივს გარდაქმნიან ენერგიად. ეს ბლოკები პროექტის მიხედვით 6 კუთხაა. მათი განლაგება კი ვიზუალურად ფუტკრისკის სტრუქტურას მოგვაგონებს. სპეციალისტების მტკიცებით ეს სქემა იმდენად მყარი მასალისაგან დამზადდება, რომ მას ექნება ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა და გაუძლებს 100,000 კილოგრამ დაწოლას. მზის ელემენტებით დაფარული გზების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია შეიძლება მიეწოდოს ქალაქს, ან გამოყენებული იქნას ელექტრომობილების და ჰიბრიდული მანქანების დასამუხტად. ასევე გზის ელემენტებით გამომუშავებული ენერგია შეიძლება მოხმარდეს გარეგანათებას. გზებზე შესაძლებელი იქნება საკომუნიკაციო და საკანალიზაციო არხების გაყვანაც. პროექტისთვის განსახორციელებელი თანხის 1 მილიონი შესაგროვებლად დარჩა 2 კვირა. ამ ეტაპზე სულ 150,000 დოლარამდეა შეგროვებული, მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი თუ მილიონის დაგროვება მოხერხდება, რბილად რომ ვთქვათ, ამ პროექტის პრაქტიკული განხორციელების შესაძლებლობა ეჭვს იწვევს. წარმატებით დასრულდა კიდევ ერთი საინტერესო პროექტის One House Velour-ის დაფინანსება. როგორც ხედავთ ვიდეოში, ეს არის ველოსიპედი. მისი კონსტრუქცია შექმნილია კარბონიდან სპეციალური შიდა გამაძლიერებელი სტრუქტურით. გათვლილი ერგონომიკა კი მწარმოებლის თქმით უზრუნველყოფს მაღალ კომფორტს მოძრაობისას. მოწყობილობა აღჭურულია აქსელერომეტრით, ჰიროსკოპით, მაგნიტომეტრით, სიჩქარის მაჩვენებლით, GPS და Bluetooth მოდულებით. გავრილი გზის და დახარჯული კალორიების მონაცემების გადაცემა smartphone-ში ხდება Bluetooth-ის საშუალებით. საჭეზე კი ველოსიპედს აქვს 3-3 დიოდი ორივე მხარეს, რომლებიც ასრულებენ მოხვევის მაჩვენებლის როლს. ასევე მას აქვს ბრმა ზონის სენსორი, რომელიც ვიბრომოტორის საშუალებით გააფრთხილებთ, რომ მასთან ახლოს არის სხვა ობიექტი. წარმოებელმა ამ პროექტისთვის მოითხოვა 92,000 დოლარი. ფულის შეგროვება ჯერჯერობით არ დასრულებულა და უკვე მათ 430,000 შეაგროვეს. ჭკვიანი ველოსიპედის წარმოება მოსალოდნელია წლის ბოლოს დასრულდეს და ის სხვადასხვა ზომის გამოვა. საშინელებათა ჟანრის ფილმებს ბევრი მაყურებელი ხავს. პოპულარულია, რა თქმა უნდა, ასევე საშინელებათა ჟანრის თამაშებიც. ჰორორის მოყოლთ ახალი გასართობი დაემატათ. ვაგრძელებთ Kickstarter-ის და indie თამაშების თემას. სტუდია Krill Byte-მა განაცხადა, რომ მისი ჰორორ თამაში Among the Sleep გამოვა PlayStation 4-ზე. ეს შესაძლებელი გახდა Kickstarter-ზე ფულის შეგროვების შესანიშნავი რეზულტატით. სტუდიამ შეაგროვა თითქმის 250,000 დოლარი. Among the Sleep, როგორც უკვე ვახსენეთ, არის საშინელებათა ჟანრის, ანუ ეგრეთ წოდებული ჰორორი. მოთამაშე იღებს 2 წლის ბავშვის როლს. მას არ შეუძლია ჩხუბი და მითუმეტეს იარაღის გამოყენება. ის შეშინებულია და დაუცველია. ერთადერთი დამხმარე მას ეყოლება მის ფანტაზიაში გაწოცხლებული სათამაშო დათვი. პროექტის დემო ვერსია უკვე ხელმისაწვდომია Mac-ის და Windows-ის კომპიუტერებისთვის. გარდა ამისა, სტუდიამ დაანონსა, რომ თამაშს ექნება Oculus Rift-ის და მისი ანალოგის PlayStation 4-ისთვის Project Morpheus-ის მხარდაჭერა. თამაშის რელიზის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. Xbox-ი და Kinect სენსორი თურმე ერთმანეთის განუყოფელი ნაწილი არ ყოფილა, რადგან კორპორაცია Microsoft-მა დაანონსა თავისი კონსოლი Xbox One Kinect სენსორის გარეშე. შეგახსენებთ, რომ ამ წუთამდე ეს აქსესუარი იყო აუცილებელი და შედიოდა კონსოლის კომპლექტაციაში. მიზეზი თუ რატომ გადაწყვიტა ამ ნაბიჯის გადადგმა კორპორაციამ ნათელია. კონსოლი 100 დოლარით უფრო ძვირი ღირს მის მთავარ კონკურენტთან, PlayStation 4-თან შედარებით. გარდა ამისა, Kinect სენსორი იყენებს კონსოლის რესურსის საშუალოდ 10%, რის გამოც მულტიპლატფორმული თამაშები Microsoft-ის კონსოლში გამოიყურება უფრო ზუსტად. Microsoft-მა უკვე მიმართა თამაშების შექმნელ სტუდიებს იმისათვის, რომ გამოიყენონ კონსოლის სრული პოტენციალი. მაგალითისთვის, თამაში Watch Dogs PS4-ზე მიდის 900p გარჩევადობით, ხოლო Xbox-ზე 792p ხარისხით. Cylon Game-ი ჩუსი დგოიდა.
Nico, რა გინდა ჩვენ გარ? არაფერი, უბრალოდ მალე გამოვა თამაში, სადაც მთავარობს ჩრდილოეთ კორეის ლიდერი შეასრულებს. Цо. Хан цо. Зонденге доасони тадэнда. Чири зольбу токсри хаптонса йонсбе мичоналтинэн тэмуридэл. Ури малко пурун ханре. Хэпусок курумул моранда. Ამერიკული კომპანია Money Horse Games-ი ანონსებს თავის ახალ action ჟანრის თამაშს. მისი განსაკუთრებულობა არის ის, რომ მთავარი გმირის როლში გვევლინება ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინი. სიუჟეტის მიხედვით, ჩრდილოეთ კორეას თავს ესხმის ამერიკის შეერთებული შტატები. სწორედ ამიტომ კიმ ჩენ ინს უწევს წინააღმდეგობა გაუწიოს ამერიკელ ოკუპანტებს. გარდა ჩრდილოეთ კორეელი დიქტატორისა, თამაშში ასევე მონაწილეობს NBA-ის ყოფილი კალათბურთელი დენის როდმანი. თამაშის შემქმნელების თქმით, მათი მიზანია ხალხს აჩვენონ, თუ რატომ არის სამხრეთ კორეა ჩრდილოეთზე უკეთესი. Glorious Leader გამოა როგორც პერსონალური კომპიუტერებისთვის, ასევე მობილური მოწყობილობებისთვის. Релиზის ზუსტი დრო ამ ეტაპზე უცნობია. როდის გამოვა ახალი iPhone-ი? როგორი იქნება ის და რამდენად მოეწონება ჩაკბეჭილი ვაშლის თაობას? ამ კითხვებს ჯერ ზუსტი პასუხი არ აქვს, მაგრამ ახლახან გამოჩნდა ფოტოები, რომელზეც დიდი ვარაუდით სწორედ iPhone 6-ი აღბეჭდილი. ამ მოწყობილობის გამოსვლას ყველა დიდი ინტერესი თელოდება, როგორც მედია, ასევე ჩაკბეჭილი ვაშლის ფანების მრავალრიცხოვანი არმიაც. სავარაუდოდ iPhone 6 იქნება Apple-ის პირველი წყალგაუმტარი smartphone-ი. ეს ნამდვილად დადებითი ნაბიჯი იქნება, რადგან მისი კონკურენტები Samsung Galaxy S5 და Sony Xperia Z2 წყალში საკმაოდ დიდ ხანს ძლებენ 1 მეტრის სიღრმემდე, რითაც iPhone 5S-ი ნამდვილად ვერ დაიგვეხნის. Display-ის მატრიცაზე და სხვა დეტალებზე საუბარი ამ ეტაპზე ნაადრევია. ერთადერთი რაც შეგვიძლია თითქმის დაზუსტებით ვთქვათ, არის ის, რომ ეკრანის ზომა იქნება 4.7 ინჩი, ხოლო გარჩევადობა უნდა იყოს 960x1.4 პიქსელზე. Smartphone-ის გამოშვების თარიღთან დაკავშირებით ამ ეტაპზე დაზუსტებული ინფორმაცია არ არსებობს და მხოლოდ ვარაუდები გამოითქმის. ჩვენ შემდეგ ნიუში ვისაუბრებთ თხაზე. არ ხუმრობს. Სულ რამდენიმე წამში გავეგებ თუ რა საერთო აქვს თხას მაღალ ტექნოლოგიებთან. ეს არის თავისი უცნაურობით, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, უაზრობით ცნობილი თამაში თხის სიმულატორი. ხო, თქვენ არ მოგესმათ. ზუსტად თხის სიმულატორი გახდა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და მრავალჯერ გადმოწერილი თამაში. ასეთ დიდ რეიტინგს თამაშის შემქმნელები თვლიან სასიამოვნოდ და ამავდროულად სასაცილოდ. ისინი იმედოვნებენ, რომ ის ხალხი, ვინც გადმოწერა თამაში, სამომავლოდ შეიძენენ მის ლეგალურ ვერსიასაც. ჩვენ მოკლედ მოგიყვებით, თუ რა არის ეს თამაში. მოთამაშე, როგორც უკვე ვთქვით, თამაში წარმოდგენილია თხის პერსონაჟით, დიდ თავისუფალ ქალაქში. მისი მეშვეობით მას შეუძლია ამტრიოს ყველაფერი, რაც გზაში შეხვდება. შეაშინოს ხალხი, ააფეთქოს ბენზინ გასამართი სადგური. მოკლედ, გადმოწერეთ და იგრძენით, თუ რას ნიშნავს იყოთ თავისუფალი და უკომპლექსო თხა. ეს გადაცემა iPhone-თან ჩაგვეწერა, მაგრამ არ გვინდოდა Bentley-ის პლაგიატი გამოგცლოდა. ნახოთ რა საერთო აქვს iPhone-ს Bentley-სთან. ალბათ ყველამ ვიცით Lux კლასის ავტომობილების Bentley-ის არსებობის შესახებ. ამ დღეებში სწორედ Bentley-მ გამოუშვა ახალი პრომორგოლი. მასში კომპანიის წარმომადგენელი გვყვება, თუ რამდენად კარგად აქვს ამ მარკის ავტომობილს გათვლილი ყველა დეტალი და ნიუანსი. ტექნიკური ინოვაციების კუთხით აქ განსაკუთრებული არაფერია, გარდა იმისა, რომ რგოლი სრულად არის გადაღებული iPhone 5S-ით და დამონტაჟებულია iPad Air-ზე. რგოლის მონტაჟისას ასევე გამოყენებულია Apple-ის პროგრამა iMovie. ხოლო ვიდეო თამაში თუ შეძლებს იმას, რომ ადამიანის საუკეთესო მეგობარი იყოს არქტიკული მელოდა, სახლიდან გავუსვლოთ ნახოთ ალიასკა. დღესდღეობით დამოუკიდებელი სტუდიების მიერ წარმოებული ინდის ჟანრის თამაშები უფრო და უფრო მეტ პოპულარობას იძენენ. მაგალითისთვის მოგიყვანთ თამაშს Journey PlayStation 3-ისთვის, რომელმაც 2012 წელს დაიკავა ბევრ ჩარტში პირველი ადგილი, ან თამაში Brothers: A Tale of Two Sons, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოხმაურება პრესისგან და მომხმარებლებისგან. მოკლედ, დამოუკიდებელი ინდი პროექტები იძენს პოპულარობას და ჩვენ ეს გვახარებს, რადგან ასეთი თამაშები ხშირ შემთხვევაში ნამდვილად ხელოვნების შედევრია. ჩვენს გადაცემაში არაერთხელ გაიგებთ ამ ტიპის თამაშების შესახებ საინტერესო ინფორმაციებს. სტუდია Upper One Games-მა განაცხადა, რომ მუშაობს თამაშზე Never Alone, რომელიც დაფუძნებულია ალიასკის ლეგენდებზე, მითებზე და ფოლკლორზე. მთავარი გმირი არის ინუიტელი გოგონა სახელით ნუნა, რომელსაც ეხმარება მისი მეგობარი ცხოველი არქტიკული მელა.
თამაშის შემქმნელების თქმით, ძირითადი მისია არის გააცნონ საზოგადოებას დედამიწის ამ არაჩვეულებრივი ადგილის მოსახლეობის კულტურა და ტრადიციები. ამ თამაშის რელიზი მოსალოდნელია შემოდგომაზე. ის გამოვა PlayStation 4-ზე, Xbox-ზე და პერსონალურ კომპიუტერებზე. Tehnologiuri განვითარება ცვლის და ეხება ყველაფერს. Practiculat veri povit sferu, sadats tehnikuri an programuli saqiroeba ar arsebobs. Dges rtulia tsarmoidgina moulenebis da momentebis video fiksireba chitis khedvit quadrocopteris garashe, romelsats adamiani operatori ratkma unda ver shezlebda. Zustad am problemis mosagvareblat kompaniam Perot gamousha ganakhlebuli quadrocopteri modeli AR Drone 3.0. Წარდგენილ კვადროკოპტერში გამოიყენება კამერა 14 მეგაფიქსელიანი გარჩევადობით და ფარტეკუთხიანი ეგრეთ წოდებული თევზის თვალის ობიექტივით. დრონის მართვა შესაძლებელია smartphone-ის ან პლანშეტის საშუალებით, რომელიც მუშაობს Android ან iOS ოპერაციულ სისტემაზე. გარდა ამისა, ინჟინერებმა დაამატეს გამოსახულების გადმოცემის საშუალება ვირტუალური რეალობის შლემში Oculus Rift. ამით არაჩვეულებრივი შთაბეჭდილებები და მოწყობილობის მართვის ახალი შესაძლებლობები გარანტირებული გაქვთ. Quadrocopteri აღჭურულია Wi-Fi და GPS მოდულებით. GPS-ის მეშვეობით თქვენ მარტივად შეძლებთ ნახოთ მოწყობილობა იმ შემთხვევაში, თუ ის დაიკარგება. მოწყობილობის ფრენის მაქსიმალური ხანგრძლივობა არის 12 წუთი. მისი ფასი შეადგენს $300. Რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა კრისტოფერ ნოლანის ახალი ფილმის Interstellar-ის ტრეილერი. ფილმი დაფუძნებულია ცნობილი ასტროფიზიკოსის, გრავიტაციის და ფარდობითობის თეორიის სპეციალისტის კიპ თორნის თეორიაზე. სიუჟეტში ნაჩვენებია ვარსკვლავთა შორის მოგზაურობა, საცხოვრებლად ვარგისი ახალი ადგილის ძიებისთვის. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ასტროფიზიკოსმა სცენარის შექმნაში თავად მიიღო მონაწილეობა. ამ ეტაპისთვის ეს ფილმი სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრს მიეკუთვნება, თუმცა ტექნოლოგიური პროგრესი ფანტასტიკასა და რეალობას შორის ზღვარს შლის. Of Interstellar Travel. Marv, I love you forever. საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე მოხდა მაღალი დეფინიციის კამერების დამონტაჟება, რომელთა მიერ მოწოდებული გამოსახულება პირდაპირ რეჟიმში ჩვეულებრივი ადამიანისთვისაც ხელმისაწვდომია. ანუ ამიერიდან ღია კოსმოსში გასვლა არ არის საჭირო იმისთვის, რომ საოცარი ხედებით დავტკბეთ. კამერების დამონტაჟების ძირითადი მიზანი ზუსტი მონაცემების მიღებაა შემდეგ საკითხებზე: როგორი ხარისხით მიმდინარეობს სტრიმინგი, რამდენად სუფთაა გამოსახულება და რა პრობლემები შეიძლება შეექმნას ვიდეო სტრიმს კოსმოსიდან დედამიწამდე. საინტერესოა ის ფაქტი, რომ აღნიშნული პროექტის შექმნაში მონაწილეობა მიიღო ამერიკელმა სკოლის მოსწავლემ საკუთარი იდეით. ენერგიის მიღების განახლებადი წყაროები სულ უფრო პოპულარული ხდება. მზისგან ელექტროენერგიის გენერირების სფეროში ლიდერ ქვეყნად გერმანია გვევლინება, თუმცა მათ ბევრი არაფრით ჩამორჩება ამერიკული კორპორაციები. Google-ის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა პირადად შეიტანოს საკუთარი წვლილი მზის ენერგიით ელექტროენერგიის მიღების საქმეში. მან გამოაცხადა კონკურსი Little Box Challenge, რომლის საბოლოო მიზანია შექმნას კომპაქტური ინვერტორი, ანუ მოწყობილობა, რომელიც მუდმივდენს გარდაქმნის ცვლად დენად, რაც აუცილებელია ნებისმიერი ტიპის საყოფაცხოვრებო თუ პროფესიონალური ელექტროტექნიკისთვის. Google-ის კონკურსის პირობების თანახმად, ინვერტორი შეფასდება მისი სიმძლავრის, სტაბილურობის, გაბარიტული ზომების და ეფექტურობის პარამეტრებით. საუკეთესო პროექტის ავტორი მიიღებს $1,000,000. ეჭვ გარეშეა, რომ ასეთი გასამრჯელო აუცილებლად დაეხმარება ამ სფეროს განვითარებას. Ცუდია, რომ ტექნოლოგიურ განვითარებას ჯერჯერობით დროის შეჩერება არ შეუძლია. ჩვენი გადაცემის დროც ამიტომ გადისწრაფოთ. თუმცა ჩვენ მხოლოდ ერთი კვირით გემშვიდობებით. დროებით.